მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება დღეს კარტი. კარტი ტაროს მსგავსად. ტარო და კარტი გარკვეულწილად გვანან ერთმანეთს. ხოცურად გავს. ოთხი მასტია იქაც და აქაც. ორი დასტა მექნება. ვარდისფერი და ცისფერი. ვარდისფერი გოგოსფერია და ცისფერი ვაჟისფერი იყოს. თქვენ და ის. ნახოთ, აბა ცალ-ცალკე შევეკითხოთ. თქვენი ფიქრები, თქვენი ბედი. სამყარო როგორ გიყურებთ თქვენ, როგორ გიწყობთ ხელს, როგორ გიმართავთ ხელს და მას როგორ უყურებთ, რამდენად უყურებთ სამყაროს თქვენი პარტნიორი. თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს თქვენზე და ასე შემდეგ. აი ერთ სინქრონში ნახეთ. თქვენ და ის. აქეთკენ ვარდისფერი, გოგონასფერი, აქეთკენ ლურჯი ფერი, ცისფერი ფერი, ვაჟისფერი. დავიწყოთ ხო? როგორ ხედავს სამყარო? როგორ ხედავს სამყარო თქვენ? ნახოთ ახლა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. თქვენი იმედი ამოვიდა. იმედი რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია. იმედი რწმენა არის ინტერესი, რომ ცხოვრება გრძელდება. კი ბატონო, ეს ამოვიღოთ, ესე დავდოთ. ეხლა ვნახოთ მისი ფიქრები დღეს. რას ფიქრობს? ეს არის რვიანის, ყვავების რვიანი. ყვავების რვიანი და ტაროში ეს არის რვიანის ხმლები. ეს არის გამოუვალი სიტუაცია ტაროს მიხედვით. გამოუვალი სიტუაცია, როცა ადამიანი ფიქრობს, რა ვქნა, როგორ მოვიქცე ახლა, როგორ მოვექცე ამ პიროვნებას, რა ვქნა, დაუბრუნდე თუ არ დაუბრუნდე, ბოდიში მოვუხადო თუ არ, ნუ რაღაც აი ასეთ ფიქრებშია. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის მისთვის აი როგორც ემოციური ფიქრები, იცით? ემოციური ფიქრები, რაღაცას ნანობს. რაღაცა არ მოსწონს ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც აღმოჩნდა თვითონ. შემდეგ ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს. ქალბატონების მხარეს ვიღებ. თქვენ ორივეს როგორ ხედავთ? თქვენი მხარე აქ ჩანს მონეტების ტუზი ტაროს მიხედვით, ხოლო კარტში არის აგურის ტუზი. აგურის ტუზი ეს მოიაზრება დიდი ბედნიერებაა, დიდი სიხარულია, ხო? დიდი სიხარული, რომ თქვენ ნახეთ, პირველი კარტი იყო იმედი, ხო გახსოვთ? თქვენ იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი აი ასე განვითარდება. ნახოთ, ესე იგი, თქვენ რაღაცნაირად ფიქრობთ, რომ ასე განვითარდება მოვლენები. აბა რისი იმედი გაქვთ? ნახოთ ერთი და ის რას ფიქრობს? თქვენი ურთიერთობა, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? ის რას ფიქრობს? ორიანის კვერთხები, ნახეთ. ეს ადამიანი ვერ ბედავს რაღაც ნაბიჯის გადმოტმას. თქვენ უფრო დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა ისე განვითარდება, როგორც თქვენ გინდათ, ვიდრე ის არის დარწმუნებული. ის ცოტა შიშით არის შეპყრობილი, რომ არ დაგკარგოთ, რომ ერთად იყოთ. ამ ადამიანს ეშინია თქვენი დაკარვის. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ნაბიჯსაც რო ვერ დგას წინ, ნაბიჯს ვერ დგას წინ, რაღაცა გაუბედაობა, რაღაცა პრობლემებია, რაღაცა პრობლემები, რომელიც არის მოსაწესრიგებელი მის მხარეს, რაღაცა წარსული. წარსულია მოსაწესრიგებელი. მოდით ეს დავდოთ აი აქ. ისე მაინც რო იცოდეთ, ჯვრის ორიანი, ეს არის შეხვედრა, ორი ადამიანის შეხვედრა. თქვენი შეხვედრა ჩანს უფრო საღამო ხანს. ეხლა ისევ ქალბატონების მხარეს გადავიდეთ. ვნახოთ ეხლა თქვენი ინტერესი მის მიმართ. რატომ გაქვთ ესეთი ინტერესი მის მიმართ? აბა ვნახოთ ერთი როგორ ხედავს კარტი თქვენს ინტერესს. თქვენი ინტერესი აქ ჩანს ორიანის მონეტები. მონეტების ორიანი ეს ისევ ორ ადამიანს ეხება, თქვენ და მას. ეს არის ინტერესი მასთან ურთიერთობის, მასთან დაახლოვების, ურთიერთობის გაგრძელების, აგრეთვე იცით რა არის? ფინანსური, იცით? აი ფინანსური კეთილდღეობის გაუმჯობესების. ესეც არ არის გამორიცხული. არ არის გამორიცხული, განა ცუდი კი არ არის.
ყველაფერზე უნდა იფიქროს ადამიანი, როგორც მამაკაცმა, ასევე ქალბატონმა, რატომაც არა. ეხლა ვნახოთ მამაკაცის ინტერესი თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ერთი შევეკითხოთ. მამაკაცის ინტერესი თქვენს მიმართ. მამაკაცის ინტერესი თქვენს მიმართ. ყვავების ცხრიანი ამოვიდა. ყვავების ცხრიანი ამოვიდა და ის იცით რას ნიშნავს? რომ ეს ადამიანი არის დარტში. ეს ადამიანი არის განცდებში. და რაღაცას ნატრობს. რა შეიძლება რომ იყოს? თავიდან ბოლომდე, აი პირველი, მეორე, მესამე არკანი არის ამ პიროვნების, აი პიროვნული ემოციური განცდებია. შეხვედრასთან დაკავშირებით, დალაპარაკებასთან დაკავშირებით. და იცით რა არის ამ ადამიანს ნაბიჯის გადმოთქმა არ უნდა და რანაირად მოხდება ეს დალაპარაკება. უბრალოდ შეხვედრა ჩანს. ჩანს თქვენი შეხვედრა, მაგრამ ვერ ბედავს რაღაცას. რაღაცა გაუბედაობა, რაღაც თითქოს პასუხისმგებლობის აღება არ უნდა თავის თავზე, თუ რაღაცისგან თავშეკავება ჩანს. მოდით აბა შევხედოთ ერთი თქვენი სურვილი. ნახოთ, პირდაპირ შევეკითხოთ თქვენი სურვილი როგორი ჩანს ამ ურთიერთობის მიმართ, თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი. აქ არის ემოციური გარღვევა, მაგრამ დასუსტებული. ნახეთ, ეს რომ ასე ყოფილიყო, ეს იქნებოდა დიდი ნერვიულობა, მაგრამ აი ასე არის. დაყირავებული ემოციური გარღვევა. თქვენი ნერვიულობა ჩანს, რომ ესე იგი მისი მხრიდან აქტივობას ვერ ამჩნევთ. მისი მხრიდან ჩანს პასიობა. პასიურობა ჩანს. ამ დროს თქვენ არ იცით მისი მდგომარეობა, არა და აქ ჩანს კარტმა იცის ის, რაც თქვენ არ იცით. მისი გრძნობები ჩანს, მისი ემოციური გარღვევა, მისი ფიქრები ჩანს, როგორ ვიქნები, რანაირად ვიქნები, დაოჯახებაზე თავს იკავებს. აი რაღაც ესეთი სიტუაცია. აბა ვნახოთ ერთი. ბოლოს მისი ნაბიჯები, რას იზავს ეს ადამიანი? მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები. ეს არის ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები, ანუ გულის ხუთიანი ნიშნავს, რომ ეს ურთიერთობა არის რაღაცა კითხვის ნიშნებიანი, იცით, რაღაცას ვერ პედავს ეს ადამიანი. თითქოს თქვენს მიმართ აქვს რაღაცა კითხვის ნიშნები ამ ადამიანს და პირდაპირ ვერ გეკითხებათ. ვერ გეკითხებათ და ვერც გიმხელთ ამას, რას ფიქრობს თქვენზე. რაღაცას ფიქრობს თქვენზე, რაც აფერხებს ამ ადამიანს, რომ ნაბიჯები გადმოდგას თქვენკენ თამამი და სერიოზული. რა უნდა იყოს ეს? მოდით შევეკითხოთ აბა, კითხოთ. რა უნდა იყოს ეს? ისევ მამაკაცის მხარეს ვეკითხებით. რა უნდა იყოს ეს? რატო ნერვიულობს ეს ადამიანი ასე? რატო ნერვიულობს? ნახეთ, აქ ამოვიდა დესტრუქციული არკანი. დესტრუქციული. ნერვიულობს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ჯერ ერთი თქვენს მიმართ გრძნობებიც აქვს, რაღაცა манипуляციას აქვს ადგილი და მეორეც კიდევ თითქოს ნაწყენია, თითქოს დაფიქრებულია, რაღაცა მომხდარა თქვენ შორის და ეს არ მოსწონს, ეს აფიქრებს. ეს მარტო ეს აფიქრებს და აი ამის გამო იხევს ეს ადამიანი უკან. იქნებ თქვენ ხვდებით რაც არის, იქნებ გაუქარწყლოთ ეს რაღაცა ეჭვებია თუ შიშებია ამ ადამიანს. თუ თქვენ იცით მიზეზი, მაშინ ისიც არ გაგიძნელდებათ, რომ რაღაცნაირად გაუქარწყლოთ და გამოიყვანოთ ეს ადამიანი ამ ფიქრებიდან და ამ ნერვიულობიდან. აბა ვნახოთ, რამდენად გრძნობთ თქვენ, რომ რაღაცა მიუღებელი არის თქვენი თვისებებიდან, თუ თქვენი სიტყვებიდან, თუ თქვენი ქცევებიდან, რაღაც არის მიუღებელი ამ პიროვნებისთვის, თქვენი პარტნიორისთვის. არა და იცით რა არის, ამ ადამიანს არ უნდა თქვენი დაკარგვა. არ უნდა თქვენი დაკარგვა. მოსწონხართ, ძალიან მოსწონხართ. ნახოთ აბა თქვენი რამდენად შესაფერისები ხართ. მოდით აბა შევეკითხოთ ესე. რამდენად შესაფერისი ხართ თქვენისთვის? რამდენად შესაფერისი ხართ მისთვის? აბა ნახოთ, ერთი შევეკითხოთ. აქ ჩანს ქორწინებაში ნამყოფი ქალბატონი, ჯურის დამა, საკმაოდ სერიოზული ქალი, საზოგადოებაში მიღებული, ესე 30 წელს გადაცილებული, შეიძლება 35-ისაც.
აი ესე და აბა ვნახოთ ერთი თქვენი ხასიათები რამდენად მისაღები ამ პიროვნებისთვის. თქვენი ხასიათები რამდენად მისაღებია ამ პიროვნებისთვის. თქვენი ხასიათები. რვიანის კვერთხები, რვიანის ჯვარი. ცოტა სიმძიმეა თქვენს ხასიათებში. აქ იგრძნობა სიმძიმე. ერთი წამით აი მოვიტანე წითელი და შავი ბრილიანტები. აი აქ ამ ტაროში ჩვეულებრივი კარტების სიმბოლიკა არის შეთავსებული, გესმით, ტაროსთან. რვიანის ჯვარი, რომელიც აქაც ამოვიდა. აი რვიანის ჯვარი. ეს არის საქმიანი შეხვედრა. ეს შეხვედრა იქნება შენიღბული. თითქოს საქმეზე იქნება საუბარი. ამავე დროს მეგობრული შეხვედრა, სტაბილური ურთიერთობა. კიდევ თითქოს ნუ რაღაცნაირად ისეთი ფონი აქვს აი ამ საუბარს, თითქოს საქმიანია რაღაცა სამსახურთან დაკავშირებით საუბარი. აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. მოდი ნახოთ ერთი აქ შევეკითხოთ კიდევ. ძალიან დიპლომატი ხართ, მინდა გითხრათ, მას ძალიან კარგად იცნობთ. მის ხასიათს, მის ისუსტებს. და ვნახოთ, აბა თქვენი დიპლომატია, თქვენი ქალური ჭკუა და ეშმაკობა რამდენად გაჭრის მის მიმართ. აქ ამოვიდა როგორც კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე. თქვენ ამ პიროვნებას უყურებთ როგორც მამაკაცს არასერიოზულად. არასერიოზული მიზნისთვის უყურებთ თქვენ, იმიტომ რომ კაროლების კვერთხების კაროლი, ის არ აქვია იმას. ჯვრის მეფე, ჯვრის მეფე ეს არის საყვარელი სტატუსით რა მამაკაცი ტაროში. ტაროში და კარტში კი არის შეძლებული მამაკაცი, შეძლებული, ფინანსურად შეძლებული. ნუ კარტის მიხედვით თუ ვიმჟელებთ, მაშინ ფინანსურად შეძლებულია ეს ადამიანი და სხვათაშორის სერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას, მაგრამ კიდევ გეუბნებით უკან იხევს რაღაცის გამო, თითქოს რაღაც თქვენი ლაპარაკი თუ მოქცევა თუ რაღაცა არის მისთვის მიუღებელი. აბა ვნახოთ ერთი ამ პიროვნებას მამაკაცის მხარე ავიღე. ამ პიროვნებისთვის რა არის მიუღებელი თქვენში? ნახოთ რა არის მიუღებელი თქვენში. ამოხვედით ისევ თქვენ ნახეთ ჯვრების ქალბატონი, ჯვრის დამა, ეს ხართ თქვენ. და თქვენთან დაკავშირებით რა არის მიუღებელი? აი აქ შეიძლება ეს დავიხმარო წითელი და შავი ბრილიანტები. როგორ ხედავთ თქვენ ნახოთ ერთი რა არის მიუღებელი? ჯერ როგორ ხედავთ თქვენ ნახოთ. წითელი და შავი ბრილიანტები. ამოვიდა ისევ თვითონ, რა საინტერესო დაეწყო, თვითონ ამოვიდა კვერთხების მეფე, ამოვიდა როგორც სერიოზული. ეს არის სერიოზული, წერია კიდევაც. სერიოზული, პასუხისგებლიანი ადამიანი, საზოგადოებაში გამოსული, თამამი პიროვნება, ერთგული მეგობარი, საუკეთესო მეოჯახე. მზად არის ქორწილის, ქორწინებისთვის, დაოჯახებისთვის არის მზად. ნამყოფია ქორწინებაში. აქვს თავისი საკუთარი ბიზნესი და არის კარიერისტი. აი ეს წერი აი აქ მისი განმარტება არის აი ამ არკანის. აი ეს ადამიანია თქვენი პიროვნება, ისა თქვენი პარტნიორი. ეხლა ვნახოთ თქვენში რა საფასებს, აბა ვნახოთ და რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის, შევეკითხოთ. წითელ და შავ ბრილიანტებს რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის? აი ნახეთ, თქვენ მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი. თქვენთან შეხვედრა, თქვენი სიახლოვე, თქვენი საუბარი, აი ისიც რა იმდენად მოსწონ ხართ, რომ ამნახანს ვამბობდი, რომ რაღაცა არ მოსწონს თქვენში, მეთქე რაღაცა არ მოსწონს. მოსწონ ხართ, კი ბატონო, მოსწონ ხართ, მაგრამ თვითონ აი დაოჯახების თემა, დაოჯახება ვერ გადაულახია. ვერ გადაულახია აი ეს დაოჯახების საკითხი. გესმით, რაღაცა უშლის ხელს ამ ადამიანს. ნახოთ, შევეკითხოთ აბა, დაოჯახების პერსპექტივა.
და ოჯახების პერსპექტივა. სამიანის მონეტები ამოვიდა, ღვთის შეწევნა და ღვთის დახმარება. ემოციური გარღვევა. Ну, материалური რაღაც საკითხები ამოვიდა, რაზედაც ფიქრობს და ნერვიულობს, ეს ალბათ თქვენს გეცოდინებათ. ისე და ისე შეხვედრა. Ну, რაღაცა პერიოდი ჩანს, რაღაცა კი არა, აი რაღაცა ხანგრძლივი პერიოდი ჩანს, რომ თქვენ ესე იქნებით. Да კიდევ кайხანს ვერ გადაצდება თქვენი დაოჯახების თემა. რაღაცა ესია. Модит внахот ახლა რამდენად არის რამდენად შეგიძლიათ თქვენ რომ დააჩქაროთ ეს სიტუაცია ნახოთ რომ დაუყენოთ საკითხი ხო შეიძლება აბა ნახოთ საკითხის დაყენება დაოჯახებასთან დაკავშირებით როგორ რეაქციას გამოიწვევს მასში დაოჯახების თემასთან დაკავშირებით ამოვიდა თასების 10-იანი ამაზე საუბარი იქნება და აბა ახლა შევეკითხოთ მამაკაცის მხარეს მამაკაცის მხარეს ვნახოთ რეაქცია დაოჯახებასთან დაკავშირებით ეხლა ამ ეტაპზე. ეხლა ამ ეტაპზე დაოჯახების თემა რვიანის კვერთხები. პერსპექტივა, კი ბატონო, პერსპექტივა არის რომ წამოვიდეს აი ამ წინადადებაზე. არის პერსპექტივა. თქვენ შეგიძლიათ დააჩქაროთ ეს თემა. დააჩქარეთ. კი ბატონო, არის პერსპექტივა რომ წამოიყვანოთ ეს ადამიანი აი ამ საკითხზე. დაიყოლიოთ, ასე ვთქვათ. შენიერი, ძალიან კარგი. აი ასე შემოკარგებო, გაიშალა კარტი და პლუს წითელი და შავი ბრილიანტებიც. ტარო და კარტი. ძალიან დაირია წითელი და ლურჯი. арканები ერთმანეთში აი ესე დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად დიდი მადლობა რომ მისმინეთ თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის თქვენთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის და რაზე ვისაუბრეთ ჩვენ ვისაუბრეთ თქვენზე ვისაუბრეთ თქვენზე თქვენს გრძნობებზე თქვენს ერთმანეთის მიმართ სურვილებზე, რა გინდათ ერთმანეთის მიმართ და რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების. ხო, ну აი ასე. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის განშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეგე დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. სადაც გნებავთ, რომელიც მოსახერხებელია თქვენთვის. დავთქვათ რომ საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენსავე შეკითხებზე თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.